განილია უჩაბათი დღეც ბოლო ჯერზე ამ კვირაში წავიკითხეთ წმინდა ანდრია კრეტელი ეპისკოპოსის სინანულის კანონი და გავაგრძელოთ საუბარი ღვთისნების შესახებ. ღვთისნება და მისი ძიება ეს არის, როგორც თქვით, ადამიანის ცხოვრების მთავარი მიზანი და შინაარსი. დღევანდელი საუბარი დავიწყოთ პავლე მოციქულის სიტყვებით თესალონიკელების პირველ ეპისტოლეში, მეოთხე თავის მესამე მუხლში ბრძანებს პავლე მოციქული, ვინაიდან ეს არის ღვთისნება, თქვენი სიწმინდე. ანუ ღვთისნება არის ადამიანის სიწმინდე, რასაც პავლე მოციქული გვეუბნება. და აქედან გამომდინარე ვისაუბროთ იმ რვიდან, ანუ შესაძლებლობიდან, რომელიც უნდა ადამიანი ფლობდეს, რომ ღვთისნება შეიმეცნოს, მეორე ნაწილზე. პირველზე ვისაუბრეთ, რომ ეს არის საფუძველთა საფუძველი წმინდა წერილი, იმიტომ რომ არასოდეს ღვთისნება არ ეწინააღმდეგება წმინდა წერილს, არასოდეს ღმერთის საკუთარ ნათქვამ სიტყვას არ ეწინააღმდეგება. ამიტომ ღვთისნებას არასოდეს არ მიყავს ადამიანი ცოდვასთან. თუნდაც ეს გზა ადამიანს ეჩვენებოდეს სასარგებლო. აი დავფიქრდეთ ახლა ჩვენ, რამდენი რამ გონია, რომ ჩვენთვის არის სასარგებლო, თუნდაც სულიერ ცხოვრებაში. რამდენჯერ გაგვიკეთებია რაღაცა, რომ ეს არის სწორი, ესე არის, იმან თქვა, ამან თქვა და რამდენად არის ეს ღვთისგან მომდინარე და ღვთისნება, აი ეს ადამიანი აი ამას უნდა იკვლევდეს ყოველთვის. იმიტომ რომ ბევრი რამე რაც გარეგნულად სასარგებლო ჩანს, ზოგ შემთხვევაში ეს შეიძლება არ იყოს ღვთისნება. ისაია წინასწარმეტყველი ბრძანებს ასეთ რაღაცას, რომ თქვენი ზრახვები არ არის ჩემი ზრახვები, თქვენი ფიქრები არ არის ჩემი ფიქრები, თქვენი გზები არ არის ჩემი გზები. როგორც ცა არის განშორებული მიწისაგანო, ისე არისო დაცილებულიო საღვთო ნება და ადამიანური ნება და მათ შორის დემონური ნება, რომელიც მოკლედ ადამიანში ხშირად მოქმედებს. ამიტომ უნდა გვახსოვდეს, აი რამხელა პასუხისგებლობა არის ადამიანის მხრიდან, ჩემი როგორც მღვდლის მხრიდან, სასულიერო პირის მხრიდან, რომ თუ კი ადამიანს რამეს არიგებ, ადამიანს რამე რჩევას აძლევ და რამეს გადაწყვეტილებაში შენ მას ეხმარები, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ადამიანი შენ თვითონვე აი ცდილობდე, რომ წმინდა წერილიდან გამომდინარე გასცემდე, ანუ ურჩევდე ადამიანს, როგორ გააკეთოს ესა თუ ის, მით უმეტეს სულიერ ცხოვრებაში. და ამასთან ერთად, როდესაც ყოფით ცხოვრებას ეხება, ხშირად გავცემთ ხოლმე რაღაცა ჩვენ, ისე იგი დარიგებებს, რომელიც კაციშვილმა არ იცის, გარეგნულად შეიძლება ეს ყველაფერი მოსჩანს თითქოს ერთი შეხედვით სასარგებლოდ, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ადამიანს თუნდაც ეს სასარგებლო, გარეგნულად სასარგებლო და ყოფითად სასარგებლო, ამას შეყავს ადამიანი მოკლედ სულიერ ჩიხში. ხანდახან ეს გადაწყვეტილებები, რომელსაც ადამიანები ჩვენ მინდობილები ვართ საკუთარ ლოგიკაზე, საკუთარ ინტუიციაზე, ანუ ლოცვით და წმინდა წერილის კითხვით ყოველდღიურად კი არ გამოვითხოვთ ღვთისაგან საღვთო ნებას, ანუ კი არ ვცდილობთ, რომ საღვთო წერილი წავიკითხოთ, შევიმეცნოთ და შემეცნებასთან ერთად ამ საღვთო წერილით ვიცხოვროთ, იმიტომ რომ იაკობ მოციქული იძახის, არა მხოლოდ წამკითხავი, ანუ საქმე და რწმენა ერთად არიან, მაჩვენე შენი საქმენი და მე გეტყვი გაქვს თუ არა რწმენა და მაჩვენე შენი რწმენა, რომელიც საქმეებით დასტურდება. ანუ საბოლოო ჯამში ჩვენ მივდივართ იქამდე, რომ თუ კი ადამიანი ყოველდღიურად წმინდა წერილიდან არ შეიმეცნებს, ის არის ძალიან მყიფე მდგომარეობაში
და მას ანუ ღვთისნებით ცხოვრობს თუ არა არავინ არ იცის გამომდინარე აქედან. ამიტომ ხშირად ადამიანი ენდობა დღეს, ბევრი ადამიანი საკუთარ ლოგიკას, ადამიანები ენდობიან რაღაცა თითქოს მომგებიანია ეს ყველაფერი, გადაწყვეტილება, სასარგებლოა ეს ყველაფერი, მაგრამ ხო გეუბნებით, ანუ ბევრჯერ ყოფილა რომ ესეთი სასარგებლო მომგებიანი თითქოს ლოგიკური გადაწყვეტილება, თითქოს რაღაცა ადამიანი თავის ინტუიციას მიემხრო, ანუ მიეყრდნო თითქოს ესე უნდა იყოს რაღაცა, ანუ ღვთისნება არ გამოითხოვა ლოცვითა და წმინდა წერილში ჩაღრმავებით და აღმოაჩენ რას? ნახეთ, ამ საქმიანობის პროცესში, როდესაც ადამიანი ამ საქმეს აღასრულებს, მოდის რა? შფოთი შინაგანი, ანუ თითქოს კარგ საქმეს აკეთებ, თითქოს სასარგებლო რამეს აკეთებ, მაგრამ შინაგანი შფოთი მოდის ადამიანში. ადამიანი ამ საქმეს აკეთებს თითქოს სასარგებლოს, მაგრამ ხვდება, რომ საკუთარ სინდისთან კომპრომისზე წავიდა. ანუ ხვდება სინდისი შინაგანად ეუბნება, რომ მე მგონი ეს არ უნდა იყოს სწორი. თუნდაც ხო გეუბნებით გარეგნულად სასარგებლო ჩანს, მაგრამ შინაგანად სინდისი გეუბნება, რომ იცი რა, მე მგონი შენ ახლა სინდისთან კომპრომისზე მიდიხარ. ანუ არ არის ეს ის, რასაც უნდა ადამიანი აღასრულებდეს. თითქონ ისე იგი ხვდები, რომ სიმართლესთან საწინააღმდეგო ნაბიჯებს დგა. ეს გრძნობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ადამიანი ყოველთვის ფიქრობდეს, ხო გეუბნებით, თუნდაც რომ მე რაღაცა საქმეს ვაკეთებ ღმერთისგან გამოვითხოვ ღმერთო, ეს მართლა ღვთის შეninებაა. ანუ ეს ჩემი სული საცხოვნებელია, ეს იმ ადამიანისთვის სული საცხოვნებელი იქნება. ნახეთ, რამხელა ყურადღება გვჭირდება. და დღეს სამწუხაროდ როგორ არის იცით, რომ გუშინა, კიდევ იძახით, ძალიან მარტივად იძახის ადამიანი. წაქცეულია გდიადაბლა, რაღაცა მოკლედ იძახის, რომ იცი რა, ღვთისნებაა ეს ყველაფერი. ადამიანი რაღაცას მოკლედ სხვის უბედურებაზე საკუთარ ბედნიერებას აშენებს და თვითონ რო უხარია ეს, რომ წარმატებულია იძახის, რომ რა ღვთისნებაა ეს. ანუ მინდა გითხრათ, რომ ამას ჭირდება ძალიან კარგი დაკვირვება. თუ კი ჩვენ გვინდა რომ სულიერი ცხოვრება ვისწავლოთ. ახლა ისმის კითხვა, როდესაც მე ვინმეს თქვენ მოხვედით და მითხარით, მამო, ამ საკითხში მინდა რომ რაღაცა გადაწყვეტილება მივიღო და შეგიძლია დამეხმარო, რაღაცა რჩევას და დარიგებას მომცემ. ახლა მე მაგალითად, თუ ვარ უპასუხისგებლო ადამიანი და ხშირ შემთხვევაში ალბათ ესეთი ვარ, ხო მე უნდა შინაგანად, უნდა ცდილობდი ადამიანი, რომ წმინდა წერილიდან როგორ იქნება ეს ყველაფერი. მამათა სწავლებიდან როგორ იქნება ეს ყველაფერი. ლოცვით, გული გაჯერებული ლოცვით და სიმშვიდეში მყოფი გულმა უნდა უკარნახოს ადამიანს და ისიც უნდა იყოს როგორ იცი, მოდი ვცადოთ, მოდი აბა ვნახოთ, არ ვიცი, იმდსეთი სიფრთხილე გვჭირდება ჩვენ, რომ ღვთის ნების მაძიებლები ვიყვეთ და მისი აღმასრულებლები, რომ ყველაზე ფრთხილები აქ უნდა ვიყვეთ, მაგრამ ყველაზე მეტად იმას, ვისაც ვიცით, რომ ყველაზე მეტად უყვარვართ, ყველაზე მეც მას ვაკადრებთ, ეს არის ღმერთი. ღმერთი შეგიძლია, ადამიანს ვერ ეტყვი ასეთ რაღაც, შენ მითხარი და ამიტომ გავაკეთე, მაგრამ ღმერთი, რომელიც პასუხს ვერ გცემს, თითქოს ადამიანს შეუძლია მეტი გაიმეტო, მეტად გაიმეტოს ის და მისი სახელით მეტად ილაპარაკოს. ეხა მაგალითად ვინმე რო გახვიდეთ და ვინმეს უთხრათ, ვიცი რა, მამა გიორგი მესე თქვა, მამა გიორგი გაიგებს მაგას და გეტყვის, მე როდის გითხარი ეგ, სიტყვას მოგთხოვს, პასუხს მოგთხოვს იმისთვის, რომ შენ რაღაცა თქვი მისი სახელით, მაგრამ სამწუხარო ისაა, რომ ღმერთი ესეთ მოკლე პერსპექტივაში ვერ მოდის და ვერ გეუბნება, რომ ჩემი სახელით რო ლაპარაკობ და ჩემი სახელით რჩევა დარიგებებს იძლევი, იქიდან გამომდინარე, რომ საერთოდ არ ცდილობ არ წმინდა წერილის საკითხვას, არც ლოცვით ჩემთან ურთიერთობას, რომ მთხოვო, რომ მე გამოგიცხადო შენ ჩემი ნება, რომ გითხრა, რომ იცი რა, ესეა შენ ცხოვრებაში მაინც სხვას ნუ დაარიგებ, მაგრამ შენ ცხოვრებაში მაინც რა არის სწორი და რა არის სწორი. რო ცხოვრობ ისე, რომ მუდმივად სინდისთან მიდიხარ გარიგებაზე, როდესაც აკეთებ საქმეს თითქოს კარგს, მაგრამ შფოთი მოაქვს, როდესაც სიმართლისგან გაშორებს, სიმართლის საწინააღმდეგო ნაბიჯს გადგმევინებს და დგავ, რატომ გონია, რომ ეს ყველა
ყველაფერი არის მოკლედ საღვთონება. ადამიანი ღმერთი არასოდეს წაიყვარს ადამიანს იმ მიმართულებით, სადაც მან ჭეშმარიტებას უნდა უღალატოს. აი ეს დაიმახსოვრეთ ყველამ კარგა, რომ არასოდეს ღმერთს არ მიყავს ადამიანი იმ მიმართულებით, სადაც ადამიანმა ჭეშმარიტებას უნდა უღალატოს. და დავსვათ ესე დღეს ადამიანი იმის რა ქვია პილატესავი დავსვათ და რა არის ჭეშმარიტება? და აი ჭეშმარიტება ზუსტად არის თვითონ ქრისტე. თვითონ ქრისტეა ჭეშმარიტება და ამიტომ ქრისტეს სიტყვის და მისი მცნების შემეცნება და აღსრულება, ანუ ვუყვარ ვარ მას და მასთან ვარ, მხოლოდ მასთან ვარ, ვინ ჩემს სიტყვას ისმენს და მას აღასრულებს, იმიტომ რომ ამ სიტყვებში სულია, ანუ სულიწმინდის მადლია, ქრისტეს მცნებები სულიწმინდის მადლის მოქმედებას იწვევს ადამიანში, ამიტომაც ადამიანი შინაგანად ღმერთს გრძნობს, სულიწმინდის მადლს გრძნობს და სიმშვიდით აღასრულებს იმასაც, იმიტომ რომ იცის რომ ღმერთი საკუთარ თავს არ შეეწინააღმდეგება, თუ კი ღმერთი არის ჩემში, ღმერთი თავის თავს არ შეეწინააღმდეგება და ამიტომ მე ჭეშმარიტების წინააღმდეგ არ წავალ. და დღეს აი ამ ისე იგი გამოთხოვის გარეშე ღმერთისგან, ანუ ჩვენი მხრიდან აღსრულებული ღვაწლისა, რაც მარხვაში უნდა აღესრულებოდეს და ზოგადად თლიანად ადამიანი უნდა აღესრულებოდეს, რომ აღასრულებდეს, რომ ღმერთო წმინდა წერილში წვდომა, მისი მცნების შემეცნება, აღსრულება, ლოცვა, მუდმივი მასში ჩაძირვა, ამას ადამიანი არ აღასრულებს და ამიტომ ისე იგი ჭეშმარიტებაც არ არის, ღმერთიც არ არის და ამიტომ ახლა ჩვენ რომ ამ დროს იწყებს შენ ადამიანის დარიგებას, ოდესაც ამ დროს იწყებს საკუთარი ცხოვრების წარმართვას და მიუხედავად სხვისთვის მაგალითის მიცემას ან რჩევა დარიგებების მიცემას, ამიტომაც არის რომ ჩვენი სულიერი ცხოვრება თითქმის ადგილიდან არ იძვრის. ერთ ადგილას ვდგევართ, აი როგორ რაღაცა ეს ადგილზე რო ადამიანი ნაბიჯებს აკეთებს, წინ ვერ მიდის, მაგრამ იღლება. ან თქვენ როგორი არ იღლება, აბა დადეკით ერთ ადგილზე და უბრალოდ ფეხები ისე როგორც უნდა იაროთ, ფეხები დაგეჭიმებათ კუნთები, ანუ ისე იგი გამოიყოფა გამონადენი ისე იგი სხეულიდან, რომ ოფლის სახით გამოვა, დაიღლებით, ისე იგი გულის პულსიც აიწევს მაღლა, გულისცემაც მაღლა აიწევს, მაგრამ საბოლოო ჯამში მიხვდები, რომ ისევ იმ ადგილას გეხარ. აი ეს არის ზუსტად ჩვენი სულიერი ცხოვრება, რომ თითქოს ერთ ადგილას დგევართ, კეპნით ერთ ადგილს, დაღლილებიც ვარ, დაქანცულებიც ვარ, ისე იგი მოღლილი ადამიანი, მაგრამ ერთი ნაბიჯი წინ ვერ მიდის და რა არის ნაბიჯის წინ გადადგმა? ეს არის რაზეც ახლა ვსაუბრობ. ანუ წმინდა წერილში, საღვთომცნების შემეცნებაში, ღმერთისაგან გამოთხოვაში, რომ ადამიანმა წინ ნაბიჯი გადადგა და ღმერთის შემეცნების მოკლედ გზაზე იარო უფრო წინ და წინ. ანუ მარადის უკანას დავივიწყებ, წინას ამას მივწდებით, ბრძანებს მოკლედ პავლე მოციქული, ხო? ერთიც უნდა ვიცოდეთ, რომ აი საღვთონების აღსრულება არასოდეს ადვილი არ არის. აი ეს დავიმახსოვროთ კიდე ყველა. ანუ სიწმინდის გზა, რაზეც ახლა ვთქვით, რომ პავლე მოციქული იძახის, რომ ეს არის ღვთისნება, რომ თქვენი სიწმინდია, არასოდეს, ანუ ადამიანის გაწმენდა არასოდეს ადვილი არ არის. ანუ ძალიან რთული, ანუ ღვთისნების შემეცნება და აღსრულება მისი, ეს ძალიან რთული, ადვილი არ არის. მით უმეტეს ამ წუთის სოფელში, სადაც ურთულესი ხდება საღვთომცნებით ცხოვრება და მისი ზოგადად მოკლედ გამოყენება ყოველდღიურ ცხოვრებაში. ამიტომ არასოდეს ადვილი არ არის საღვთომცნების მოკლედ პირისპირ დადგომა პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს გამოწვევაა. აი რამდენჯერ ყოფილა ისეთი რაღაცა, რომ აი ეხლა შენდობის კვირა იყო. ადამიანს არ გინდა მეორე ადამიანს შენდობას თხოვო. არ გინდა გული აი გაგლეჯასა გაქვს, რომ ეხლა ამასთან არ მიმიყვანა მე და პატიება არ მათხოვნინა, მაგრამ საღვთომცნება გავალებს, რომ უნდა მიხვიდე და პატიებას თხოვო. რა რთულია რა? ანუ ეს არის საღვთონება, მცნებაა, საღვთონება არის საღვთომცნება და გეუბნება, უკვე თუ არ მიუტევებთ კაცთა თქვენ შეწოდებებს, მათ შეწოდებებს არც ამ მამა თქვენი ზეცათა მოგიტევებს თქვენ შეწოდებებს და ფიქრობ, მე თუ ღვთის, ანუ ეხლა მცნებას არ აღვასრულებ, ისე იგი ღვთისნებას არ აღვასრულებ, მაშინ მე არ ვიქნები განწმენდის გზაზე არ დავდგები, ანუ სიწმინდის გზაზე არ დავდგები და არ არის ადვილი, არ არის იოლი ზოგადად მოკლედ საღვთონებით ცხოვრება ადამიანის. ამიტომ ადვილი არ არის, მაგრამ ყველაზე მთავარი რა არის, რომ ის აუცილებლად წმინდაა და სუფთაა. აი ეს არის ყველაზე მთავარი. მაგრამ თუ ადამიანს განსაზღვრული არ აქვს, რომ მართლა გული განიწმინდოს, თუ ადამიანმა ერთხელ არ თქვა, რომ მოდი რა,
გავბედა მოდი აბა მინდა ერთი ეს გულის სიწმინდე რა არის აი ეგრე ცხოვრება ერთხელ მაინც ერთი თვე მაინც ორი თვე მაინც ან რამოდენიმე ხანი მაინც ბოლო რამდენი წლის ახარ ადამიანი უკვე როდესაც ბუნებრივად მაინც როდესაც ასაკით მიუახლოვდი უკვე სადაც მართლა გარდაიცვალოს ადამიანი უნდა წარსდგეს თვის წინაშე სადღაც ოდესღაც ქრისტიანმა ადამიანმა გადაწყვეტილება ხოვდა მიიღოს რომ მოდი მე განვიწმინდავ საკუთარ გულს რას ნიშნავს ეს გულის გაწმენდა რომელზეც ლაპარაკობენ ეკლესია და ეკლესიის მამები და ეს 2000 წლოვანი გამოცდილება ეკლესიისა რასაც საფუძვლად უდევს წმინდა წერილი რა არის ეს გულის გაწმენდა რა მდგომარეობაა გულის გაწმენდა და ამიტომ ხვდები ერთ რამეს რომ როდესაც წეღარ როგორც თქვი საღვთო ნების აღსრულება რთულია იოლი არ არის მაგრამ ერთადერთი არის მას ის ყოველთვის სუფთაა და წმინდა ძნელია ურთულესია მაგრამ ამავე დროს წმინდა და სუფთაა და ისმის ადამიანისთვის კითხვა გინდა ამ სიძნელესთან შესვლა გინდა ამ სიძნელეში შესვლა თუ გინდა მაშინ ეს არის გზა რომ გული განიწმინდო და გაისუფთავო სხვა არ არსებობს სხვა გზა არ არსებობს დანარჩენი ყველაფერი საშუალება აღსარებაც ზიარებაც მარხვაც ყველაფერი რაც კი არის ეკლესიის წიაღში ეს არის საშუალება ერთი რამისთვის ადამიანმა ღვთისნება აღასრულო და საკუთარი გული გაიწმინდო და გაისუფთავო რომ მოემზადო ადამიანი სასუფეველის მოქალაქეობისთვის იმიტომ რომ მარადიულობაში მხოლოდ საღვთო ნების აღსრულება არის მხოლოდ ღმერთია და იქ მხოლოდ ღმერთია ქრისტე ღმერთია ყოვლად ყოველსა შინ ქრისტეა ყოვლად ყოველსა შინ სუხთის მსახურება სუხთის ნების აღსრულება ზემოდა აქედანვე დედამიწიდანვე თუ არიწყებ ადამიანი საღვთო ნებით ცხოვრებას და არ ეჩვევი რა არის საღვთო ნებით ცხოვრება გულის გაწმენდა გასუფთავება საღვთო მცნებით ცხოვრება ეს ხო ტყუილა არ მოგცა ღმერთმა ეს მოგცა ამ დედამიწაზე რომ ეს მცნებები აღასრულე რომ ისე განამზადებს ეს მცნებები შენს გულს რომ მარადიულობაში როდესაც გარდახვალ როდესაც ჩემთან უკვე პირადად მოხარ სასუფეველში როდესაც მოხარ აქ სულ მაგის განხორციელება ეხლა უყურეთ დღეს ადამიანს იმდენად უჭირს ეს გულის გაწმენდა ღმერთის ნების აღსრულება რომ თქვენ წარმოგიდგენიათ სასუფეველში რომ მარტო ეს უნდა ვაკეთოთ თქვენ წარმოგიდგენიათ სასუფეველში აი დღეს თქვენ თავში ჩაფიქრდით სასუფეველში სხვა არაფერის კეთება არ არის გარდა მხოლოდ საღვთო ნების აღსრულება საღვთო ნებაში და საღვთო მადლში მუდმივად სიწმინდე ლოცვა ვედრება ეს არ ჩერდება სასუფეველში და ისმის კითხვა თუ კი აქედანვე არ დამიწყია ეს როგორ გადავინაცვლებ მარადიულობაში და ამიტომ ვიძახი წეღან რომ ერთხელ ხო უნდა გადაწყვიტო სადღაც ხო უნდა თქვა რომ მოდი რა აი დავიღალე აი ამ რაღაცა მეორე ხარისხოვანი რაღაცების კეთები და მოდი ახლა აი ვიწყებ მოკლედ ამის კეთებას რა და აი ამიტომ ადამიანი იწყებს რაღაცა საკუთარი გულის გაწმენდა და ზულის მოკლედ გასუფთავებას ხო კიდე გამეორდები ისე იგი თუ კი გზა გეჩვენება ადამიანს მომგებიანი და დღეს ყველა ამას გვეუბნება აი სამყარო მაგას გვეუბნება სულ რომ ეს არის მომგებიანი ეს არის უფრო მეტად ესე რომ თქვა სასარგებლო ესე გააკეთე ისე გააკეთე ხშირად მოკლედ ჩვენც ეკლესიის წევრებიც ერთმანეთთან მოკლედ ამ კატეგორიაში ურთიერთობთ თუ ხედავ რომ ნებისმიერი რასაც თუ წლები გავიდა, აი დაუკვირდით ერთ რამეს, წლები გავიდა. მე ვიცი ადამიანები ეკლესიის წიაღში. წლები გავიდა და უფრო გულები გაუსასტიკდათ. აი გეუბნები ვერ იცნობ ადამიანს, წლებია ხო ადამიანი ტაძარშია. თითქოს ტაძარშია, ღვთისნებას უნდა აღასრულებდეს, გასუფთავება, გაწმენდისკენ უნდა მიდიოდეს, მაგრამ ნახეთ. შინაგანად უფრო ინგრევა სულიერად, წლები გავიდა და ადამიანი სულიერად უფრო დაინგრა. მეორე ადამიანი ისეთი სასტიკი გული გაუხდა, ისეთი დაუნდობელი გული გაუხდა, ისე მოკლედ აი რაღაცა შინაგანი ესეთი აი როგორ გითხრათ, არაბუნებრივი ქრისტიანისთვის არაბუნებრივი მდგომარე დაუფლა რომ გაგიკვირდება საიდან ეს ყველაფერი. ნახეთ რატომ საიდან იცით? იქიდან რომ საკუთარი ნებასურვილის აღსრულებელი ხარ და არა ღვთისნების, იმიტომ რომ ღვთისნებას როგორც პავლე მოციქულმა თქვა, ადამიანს გაწმენს.
ძნელია, მაგრამ გაგწმენს, მაგრამ თავის ნებაზე მოსიარული ადამიანი, რომელსაც დამხმარეთ დემონური ნება ყავს, კაცო საოცრება ხდება. ეკლესიის წიაღში ადამიანი და უარესი გახდა. სული საერთოდ სულიერად საერთოდ დაინგრა უფრო მეტად. გული გაუსასტიკდა ისე იგი რაღაცა და უფრო მეტად დაშორდა ღმერთს. კი არ მიუახლოვდა ღმერთს, კი პირზე აკერია სულ. პირზე აკერია რომ აი ღმერთი, ისე იგი ორ სიტყვაში ერთხელ ღმერთს ახსენებს. სულ მაგით შეიძლება მაგრამ შედეგი, სულიერი შედეგი ის, რასაც ვიძახე, ანუ გაწმენდის, ანუ გული რა მდგომარეობაშია, სული რა მდგომარეობაშია და ღმერთი რამდენად ამ ადამიანში არის, განცვიფრდები. განცვიფრებას მიხვალ უბრალოდ რა. და იტყვი რომ რანაირად ეს ყველაფერი. როგორ შეიძლება ადამიანი ეკლესიაში იყო და შეიძლება და უმეტესობა ჩვენთაგანი დამიჯერეთ, აი უფრო სხვანაირები ვიყავით თავიდან რომ მოვედით, უფრო გულმოწყალები ვიყავით, უფრო გულმობიერები ვიყავით, უფრო მეტად მშვიდები ვიყავით, უფრო მეტად ადამიანის მოყვარეები ვიყავით, უფრო მეტად მოკრძალებულები ვიყავით, უფრო მეტად თავშეკავებულები ვიყავით სიწმინდესთან მიმართებაში, ერთმანეთთან დამოკიდებულებაში, ისე იგი სასულიერო პირებთან თუნდაც დამოკიდებულებაში, სულ სხვანაირები ვიყავით, მაგრამ გავიდა დრო, თითქოს ეკლესიის წიაღში ვართ, რაღაცები ვისწავლეთ, რაღაცებს გავეცანით, რაღაცები შევიმეცნეთ, მაგრამ საბოლოო ჯამში ადამიანს შეხედავდა, ვახ კაცო, გასასტიკებული გული, დანგრეული სული და ღმერთთან უფრო მეტად დაშორება. და ისმის კითხვა, რა აკეთე ამ წლების განმავლობაში? რა აკეთე და აი ეს არის ზუსტად რაზეც საუბრობ. როდესაც ადამიანი თქო, წმინდა წერილს არ ეცნობა და მის მცნებების მიხედვით მისი მცნებებით ცხოვრებას და აღსრულებას არ ცდილობს, როდესაც ადამიანისთვის ლოცვა არა წაკითხვა, არამედ ადამიანისთვის ლოცვა არა ღმერთთან საუბარი, არამედ უბრალოდ ლოცვების წაკითხვა არის. როდესაც ცოცხალი ურთიერთობა ღმერთთან არ არის, გამომდინარე აქედან შედეგიც თავისთავად არის. ღმერთი როცა ადამიანში შეუძლებელია ადამიანის გული გასასტიკდეს. ფარაონის გული გაასასტიკაო, როდესაც წერია, ანუ მოსეს და ებრაელების წინააღმდეგო, ისე იგი ღმერთი, ესეთი გასასტიკებული ხდება. რანაირად ხალხო, გამაგებინ ამდენი წელი თუ ღმერთია შენთან, როგორ ახალ გულსასტიკი? როგორ შეიძლება სხვას ვიღაცას რაღაცა ბოღმა კონდეს, ვიღაცას თან როგორ ახლა შეიძლება ცოდავდე ადამიანი, შეიძლება შეგშურდე, შეიძლება დაეცე, მაგრამ წამოდგები, ხო? იმიტომ რომ იტყვი, აი ეს არ არის ჩემთვის ბუნებრივი მდგომარეობა, მაგრამ წლები გადის. ადამიანი ეკლესიის წიაღშია, მაგრამ ხო გეუნებით მე ამას არ ვამბობ უბრალოდ იმითი პათოსურად. მე გეუნებით ადამიანებთან ურთიერთობაში წლებია ადამიანები უფრო უარესდებიან, ვიდრე უკეთესები ხდებიან და სვავ კითხვას, კაცო, თუ ღმერთია ჩვენთან და შენს გულში ღმერთია, რანაირად გახდი ასეთი? როგორ გასასტიკდი გულით? სული რანაირად დაინგრა ეგრე, უფრო მეტად განადგურებულია ადამიანის სული, ბედნიერება, სიხარული არ აქვს, ღმერთთან ყოფნის სიხარული არ აქვს, სულ ადამიანი მოგუშული და მოწუწუნია, სულ აიმე, სულ, და ისე იგი ღმერთთან დაშორებულია ადამიანი საბოლოო ჯამში ეგრე გამოდის. ამიტომ უნდა გვახსოვდეს, თითქოს ჩვენ თქო, აი ტაძარში ვართ, სასარგებლო რაღაცეებს ვაკეთებთ. სასარგებლოა თუ არა, ბევრჯერ უთქვი ადამიანს, იცი რა მამაო, მითხრეს რომ კარგია ზიარება, აი თუ მიხვალ დახსარებას ჩააბარებ, კარგი არის, თუ ისე იგი იმას დაესწრები და ზეციცხებ, ხა 7 ზეთისხებები იქნება დიდმარხვაში, ძალიან კარგი ყოფილა და ვეუბნები კაცო, წლები გავიდა, აგერ ადამიანი თითქოს აღსარებას იძახის, თითქოს რაღაცა ზიარებას იღებს, თითქოს ადამიანი ყველა იმ სასიკეთოს, სასარგებლოს, რომელიც ეკლესიაში თავისთავად რა თქმა უნდა არის, მაგრამ რანაირად ადამიანი როგორ გახდის ეგეთი გულსასტიკი, რანაირად იქეცი? როგორ ეგეთი შეურიგებლად რაღაცნაირად გადაკეთე? აი რა მოხდა, დაფიქრდით უბრალოდ, აბა რა ხდება ამ დროს ადამიანში, როდესაც უფრო უკეთესი იყავი, ვიდრე დღეს ხარ? წლები გავიდა და უარესი ხარ, ვიდრე იყავი. რატო მოხდა? რა მოხდა ეს? ვიღაცა მოიყვანს ასეთ იმას ხოლმე, რომ აი ესე ხდება და იმამაო ესე გააკეთა და იმე უფემ ეს ექნა და ამდენი და ის გავიგე, ეს გავიგე და ამას რა მნიშვნელობაა გამაგებინე?
კაი მე არ ვარგი ვარ, მაგრამ შენ იმას ხო არ გამორიცხავსო ღმერთი დაკარგო. ანუ იმას ხო არ გამორიცხავსო წმინდა წერილი იკითხო. იმას ხო არ გამორიცხავსო შენ უნდა ილოცო და ღმერთი უნდა შეიმეცნო. ვის მიუტოვებია მედიცინა ზოგადად ანუ ცუდი ექიმის გამო. რანაირად უნდა მიატოვო ღმერთთან ურთიერთობა, თუ კი შენ მართლა ღმერთი შეგეხო და უღმერთო ცხოვრება არ შეგიძლია, რანაირად შეიძლება ნებისმიერი მიზეზით შენ ღმერთთან ყოფობაში აჩერო და უარესი გახდე. კი არა ის რომ გაჩერდე, უარესი გახდე. რატო? იმიტომ რომ მამა გიორგი ცუდია და მე იმიტომ დავშორდი ღმერთსა? ანუ იმიტომ გამიხდა გულისასტიკი რომ მამა გიორგი ცუდია? იმიტომ გამიხდა ისე იგი ჩემი სარწმუნოება ისე იგი რაღაცა ისე იგი დაიკარგა მთლიანად რომ ვიღაცას ჯიპი ყავს და ვიღაცა ფუფუნებაში ცხოვრობს. კი ეს პრობლემა არის თავი, მაგრამ შენ და ღმერთ შორის ურთიერთობას ეს რატომ უნდა ჩააყენო შუაში? ეს ხომ ვიღაცის პრობლემაა, მე ხო ღმერთის ძიება არ უნდა შევწყვიტო ადამიანს. ეს ხო მისი პრობლემაა, ვინც აკეთებს, ხო? ხო და აი ამას ვიძახით, დაფიქრდით ერთ რამეს, დაუფიქრდეთ ყველამ, ჩავიხედოთ საკუთარ გულში და ვთქვათ, როგორები ვიყავით წლების უკან და როგორები ვარ დღეს. და მიხვდებით ერთ რამეს, რომ არ შეიძლება თუ კი ღმერთი არის ადამიანის გულში, ესეთი გახდე, ასე უკუღმა წამოხვიდი ადამიანი. მოხვედი ეკლესიაში ადამიანი, სადაც მოკლედ რაღაცა ისეთი უპოვარებით, რაღაცა მოხვედი, აი სულ გაცემა გინდა ადამიანს, ვიღაცას მისცე, გულმოწყალე ხდები, როგორც ისე იგი სულიერი გინდა რომ გასცე, თანადგომა გასცე, ანუ ისე იგი ასევე მატერიალური გასცე, დაეხმარო და უცებ რაღაცა პერიოდში მოტრიალდება ადამიანი და მოხვეჭას იწყებს კაცო. მომხვეჭველი ხდება, მომეცი, ანუ უფრო ვერცხლის მოყარე ხდება, უფრო დიდების მოყარე ხდება, უფრო სიამოვნების მოყარე ხდება, უფრო მეტად ისე იგი ადამიანს გატაცებულია ამწუთი სოფლისეული რაღაცა სიამტკბილობებით. ჯოსავთ კითხვას, ანუ რა მოხდა? და მოხდა ზუსტად ეს, რასაც ვიძახით. მოხდა ზუსტად, გაიხსენეთ როგორები მოვედით ეკლესიაში. გაიხსენე, არაფრით მოხვედი ეკლესიაში და ბედნიერი იყავი ადამიანო. არაფერი არ ქონდა, მაგრამ ქრისტე რო იყო შენთან ამ დროს, როდესაც პირველად მოხვედი, ღმერთი რაღაც თითქოს უფრო მეტ მაძლს გაძლევს, როგორი ბედნიერი ხარ, მაგრამ რა იქნა ეს ყველაფერი? სად დაკარგე საკუთარი თავი, როგორი ბედნიერი და გახარებული ლაღი, მარტო არაფერი არ ქონდა, არაფერი არ გაგაჩნდა, არაფერი არ გინდოდა ღმერთის გარდა, ქრისტეს გარდა და დღეს რომ მთელი შენი მისწრაფებები მოხვეჭაზეა და სახლი, კარი, მანქანა, ისე იგი რეზიდენციები და ისა და ესა და ეს, ანუ რა უყავი საკუთარი თავი, ხალხი არ ხართ? მოხვედი არაფრით. არ ვიცი, ჩემთვის არის ეს ამოუცნობია ხომ. მე ადამიანები, ანუ ეკლესიაში მოვედით და არ ვიცი წლების განმავლობაში, სამწუხარო წლების განმავლობაში ჩაფიქრდით ყველა, მე ჩემ თავზე გეტყვით. მე ჩემ თავზე ადრეც ვისაუბრე ამაზე. მე მახსენდება, მე დავითნე რო ვიყავი პირველად, ბამიკანკალებდა 6 ფსალმუნებას რო გითხულობდი. ჯერ რო დავდექი და ამდენ ხალხში უნდა წამეკითხა, ყბა აი ეს ქვედაყბა მიკანკალებდა, ხმა ამიკანკალდა, გულის ისა ცემა მქონდა, ავარდნილი სად ვერ კითხულობდი 3 ფსალმუნის მერე, ვითხოვე რომ შეეცვალათ, იმიტომ რომ დანარჩენი 3 ფსალმუნი ვერ წავიკითხე, ისეთი შიში მქონდა, რიდი მქონდა და რაღაცა საოცარი განცდა მქონდა და მოკრძალება მქონდა ღვთის წინაშე და ადამიანების წინაშე. მათ შორის სასულიერო პირების კიდე უმთავრესად წინაშე. მე მახსენდება პირველად რა არის აი საკურთხეველი, ხო? იმის ეგი რა არის? კედელი ყოფს სულ ამ დარბაზს და წმინდათა წმინდას. პირველად რომ საკურთხეველში შევედი, არ ცრემლებს ვერ ვიშორებდი. ისე იგი რაღაცა ისეთი საოცარი განცდა დამეუფლა. სულ ჩემ თავს ვეუბნები, რა უყავი ადამიანო ის განცდა? რა უყავი ის მოკრძალება? ხან არის ადამიანი რომ შემოხვალ ტაძარში საკუთარ სახში გონია თავი. აი ეს ყველას ეხება, ეგ სტიქაროსანსაც და ყველას, ანუ ისე შემოხვალ, კი მესმის, რაღაცა შენი ოჯახივით გახდა, მაგრამ ღმერთი ხო არ წასულა, ღმერთის სიწმინდე ხო არ დაკნინებულა. და შენ რა გაიზარდე ეგეთი რომ ღმერთთან უკვე ასეთი ურთიერთობა უგძალველი. ანუ რა სულიერი მდგომარეობა და მიხვდები რომ სულიერი მდგომარეობა კი არ დააგროვე, პირიქით უკან წამოხვედი, პირიქით უკრძალველი გახდი ადამიანი. და აი ეს არის ზუსტად რატომ, იმიტომ რომ ჩვენ თავარ საქმეს ვართ მოწყვეტილი.
თავარ საქმეს რაზეც ვილაპარაკეთ, რომ ღმერთის ნებისა და ღმერთთან ღვთის ნების ძიებისა და მისი აღსრულების, ღმერთთან ლოცვითა და მისი მცნების შემეცნებით და ამ მცნების მიხედვით ადამიანებთან ურთიერთობისა და სამყაროსთან ზოგადად ურთიერთობის, მთავარ არტერიას მოვწყდით. და ამის მაგივრად, ამ მთავარი საკეთებელის მაგივრად სამწუხაროდ დავკავდით, რა თქმა უნდა, სასარგებლოთი არ გამოგეპაროთ ეს სასარგებლოთი, გარეგნულად სასარგებლოთ მოშანს, მაგრამ საბოლოო ჯამში შედეგი მივიღეთ უკუ. ადამიანი უფრო სხვანაირი გახდა იმის მაგივრად, რომ გამხდარიყო უფრო უკეთესი და უკეთესი. ღმერთმა მოგცეს ამ მარხვაში, მინდა რომ ვისაუბროთ ხოლმე ახლა ამაზე, კიდე გვექნება ამაზე, მოგცეს მართლა ღმერთმა სულიერი, ისე იგი ძიების ძალა. მართლა რა არის მნიშვნელოვანი და ჩვენი არასწორი სულიერი, ისე იგი ორიენტირებით და ცხოვრებით სხვა ადამიანებსაც გარეთ ვინც არიან, იმათაც ზოგადად ვერ ვანდომებთ, საქმე ესაა, რომ მისიონერობა რაღაცნაირად ეკლესიის მისიონერობა ჩიხშია თითქოს შესული. რა თქმა უნდა, იმას კი არ ვიძახი, რომ რაღაცა ისეთი, რა ქვია, თლიანად განადგურებული რაღაც, მაგრამ ეს მისიონერული მომენტი, რომ ადამიანებს რაღაცა უბრალო ადამიანებმა, თქვენ მრევლმა, საკუთარი ოჯახის წევრები ან მეგობრები და ახლობლები მაინც უბრალოდ ღვთის მოყვარე და ღვთის მოშიში და თუნდაც ღმერთთან მოსულები გახადოთ, ესეც არ გამოგვდის ჩვენ. სამწუხაროდ, რატომ არ გამოგვდის? იმიტომ რომ ჩვენივე ძალებით ვცდილობთ ამას და ჩვენივე ძალებით კიდე ეს ყველაფერი არ გამოგვდის. წეღან რო თქვი, წამო, კარგია რომ ეზიარო. კი, შენც ეზიარები, კარგია რომ ეზიარო ამდენი ხანია და ჩაიხედე აბა საკუთარ თავში. უკეთესი გახდი თუ უარესი ხო არ გახდი სინამდვილეში. ამას ჩახედე კარგად გამოიძიე საკუთარ თავში, ვინ იცის უფრო შეიძლება ცუდი უარესი გახდი ადამიანი ვიდრე მანამდე იყავ. ღმერთმა ძალა მოგცეს. ამ ყოველივეს ეს სიხარულია, რაზეც საუბრობთ. ხალხო, ამით კინო დაითრგუნებით. ეს სიხარულია. ჩვენ თავარია გვესმის ეს და ჩვენ თავარია დარწმუნებული ვართ, რომ ამაზე მუშაობას დავიწყებთ. წმინდა წერილს ავიღებთ ხელში და ლოცვით ჩავღრმავდებით ღვთის წინაშე და დარწმუნებული ვარ, რომ წლები გავა და ბევრი ჩვენთაგანი მოკლედ ამ ძიების პროცესს დაიწყებს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ღვთის მადლი, რომელიც მოკლედ ისე იგი ღმერთი იძახის კარზე ვდგევარ და ვაკაკუნებო, ყველა ჩვენს კარზე დაკაკუნებულზე ჩვენ გავუღებთ მას და ღვთის მადლი შემოვა და სიხარული დაიმკვიდრებს, ქრისტესთან ერთად ყოფნის სიხარული დაიმკვიდრებს ყველა მართლმადიდებელ და ყველა ქრისტიან ადამიანში. ღმერთმა დალოცვილი, დღეგრძელი და გახარებული გამყოფო წმინდა ანდრია კრეტელი ეპისკოპოსის, წმინდა ღირსი დედის მარიამ ეგვიპტელის ლოცვითა და მეოხებით ღმერთმა გაწმინდოს ჩვენი გული, ჩვენი სული და გამართლებულები და გაწმენდილები წარგვადგინოს ღვთის წინაშე. ამინ. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ ყველას.